გაიზრდებათუარა ბრალდებულ პირთაწრე ბოლო დროის ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი მკვლელობის საქმეზე 19 წლის გიორგი ალხანიშვილის ახლობლების მტკიცებით ახალგაზრდა ჯგუფური დანაშაულის მსხვერპლია და მკვლელობაში მონაწილე სხვა პირებს მფარველები ჰყავთ. მკვლელობაში ბრალდებული ქვეყნიდან გაიქცა. 19 წლის გიორგი ალხანიშვილის სასტიკი მკვლელობის საქმეზე ბათუმის საქალაქო სასამართლოში მკვლელობაში ბრალდებულის ალექსანდრე ბაჟუნაიშვილის და დაკავებული მისი ოჯახის წევრების მორიგის სასამართლოს ხდომა გაიმართა. მოკვლევის ოჯახის ინტერესების დამცველი მუხლის დამძიმებას და კვალიფიკაციას მოითხოვს, რადგანაც ფიქრობს, რომ ეს ჯგუფურად ჩადენილი დანაშაულია, სხვა დაკავებულებს მფარველობენ და მათ განზრახ მკვლელობის მუხლით არ ედავებიან. Მოცემული სისხლის სამართლის საქმე შედგება 7 ტომისგან და თითოეული ტომის გაცნობის შემდეგ ჩვენ დაგვრჩა იმის მყარი ფიქრი, იმის პოზიციის გაჟღერების შესაძლებლობა მოგვეცა, რომ ეს არის ჯგუფური დანაშაული. ჩვენ გვაქვს საფუძვლიანი ეჭვი მასთან დაკავშირებით, რომ ამ ადამიანს, მათ შორის ამ ადამიანს და ასევე გარკვეულ პირთა წრეს, რომლებსაც არასწორი კვალიფიკაცია აქვთ წარდგენილი, ამ შემთხვევაში მფარველობენ. Ვის გულისხმობდა მოკლული ალხანიშვილის ოჯახის ადვოკატი მფარველებში ეს ინტერესების დამცველს არ დაუკონკრეტებია. Თუმცა თქვა, რომ მომავალში ვრცლად ისაუბრებს. საქმის პროკურორი, რომელიც ადვოკატის ამ ბრალდებებს პასუხობს, არ გამორიცხავს, რომ ბრალდებულ პირთა წრე გაიზარდოს. Პასუხისმგებლობით უაცხადებ. Თუ რომელიმე პირის დანაშაულებრივი ქმედება გამოიკვეთა სხვა პირის, აუცილებლად მიეცემა სამართლის პასუხისმგებლობაში. გამოძიება ამ საქმეზე არ დასრულებულა სრულად, ვინაიდან შესაძლოა გამოიკვეთოს სხვა პირის პასუხისმგებლობის საკითხი. Მოგეხსენებათ, ალექსანდრე ბაჟუნაიშვილი დაკავებულია დიდი ბრიტანეთის სამეფოში, იმყოფება შესაბამის პენიტენციურ დაწესებულებაში და მიმდინარეობს შესაბამისი საერთაშორისო სამართლებრივი პროცედურები მისი საქართველოში ექსტრადირების მიზნით. Გიორგი ალხანიშვილის მკვლელობის საქმეზე მთავარი ბრალდებული ალექსანდრე ბაჟუნაიშვილი დანაშაულის ჩადენის შემდეგ ქვეყნიდან გაიქცა. ის ცოტა ხნის წინ ბრიტანეთში დააკავეს და მის ექსტრადირებას მალე ელოდებიან. პასუხისგებაში მიცემულია ბაჟუნაიშვილის მამა, რომელსაც მოწმეზე ზემოქმედებას ედავებიან. Დაცვის ქვეშ მყოფების პოზიცია არის შემდეგი. ისინი თავს არ წმუნებენ დამნაშავედ წარდგენილ ბრალდებებში, შესაბამისად მოსაზრები იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა მოხდეს გადაკვალიფიცირება და შემდეგ შემდგან კომენტარის გაკეთებაზე მეტია, მე ასე ვთვლი. Brals არ აღიარებენ ასევე ბაჟუნაიშვილის ბიძებიც, მათგან ერთ-ერთი სასულიერო პირია, რომელმაც გამოძიების მტკიცებით ჩადენილი მკვლელობის შესახებ იცოდა და დანაშაული დაფარა. ის ახლა 15000 ლარიანი გირაოს საფუძველზეა გათავისუფლებული. გამოსულება და ყველაფერს გეტყვით. აი მაგრამ 15000 გირაო შეგიფხდეს და როგორ ფიქრობთ რამდენად რეალური იყო ეს 15000 ლარიანი გირაო შეფარდება? Rudesat skhla pirები დაკავებულია შეუწყობინებლობის ბრალდებით. დანაშაული მიმდინარე წლის 18 მაისს მოხდა. 19 წლის ახალგაზრდა სავარაუდოდ მისმა მეგობარმა ალექსანდრე ბაჟუნაიშვილმა მოკლა. ბიჭს დანით 19 ჭრილობა ჰქონდა მიყენებული. ამ სასტიკი დანაშაულის შემდეგ სავარაუდოდ დამნაშავე მცხედარი ავტომობილით ტყეში წაიღო და დამარხა. სამართალდამცველებმა მცხედარს მკვლელობიდან 1 კვირის შემდეგ მიაკვლიეს. საქმე 2 ნაწილად არის გაყოფილი. საერთო ჯამში კი 7 პირია სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემული.